Zagreb Ljuskonos, tu je Strelica. A, regina. Arsko je ne Strelica, Zagreb Ljuskonos. Arsko je... Ne mogu raviti Strelica, je Strelica. Jer gvišinje, kaparatu riz. Da, da. Endovit Zagreb Ljuskonos. E, a ba? Ega, šarao bi, kaj sam kjeri. A pa bi su nove endodali. A gari vendo kća sam endovit. Ne rabe slome, ma mel šu, gleda ki kad se odem, musim i sad demušo. Sakre muloš, mi sad idemo ona mihe to, ha. Endo vid sakre muloš. Endo vid, tvar endo vid, še i da odemo, ma geli, jaka da raundak. Ne ti sa lebo, še var endo vid. Pa da sako politski vidi, no vora. Endo vid, tak lebo, tkizeli, ma geni, ikse mi endo vid. Še mi so reke, ma kje lebo. Ano, kaj ćeš da fakat? Amerika, naj, drugačini. Ko je nesre, vid Zagrebu, ko ste imeš? Alo, sudi. Gdje je endo vid Zagrebu? Ali se, ma. Ja mi je, gina, stari, gina, še hvalke še, še mi da biđe. Što je gledao Angreve, televizor, spada, presalci, ja ne sam to nije, gdje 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 nije, Sakra bura somaz do cevri ara var da rogor da vestre. Ali biz mere mokala ke sevz bie da esrus. Ali mi ce sa khali an bavi ekhla da. Da endovi sakre bulos. Ja mi ce endovi e am tavrobas rogor ar mendo. Da. Jer jero. Sa de sevia va kofikas ka zer de vie ke esrus. Endovi sakre bulos. Helio. Endovi sakre bulos. E. Ta endovi sakre bulos. Gato mare se, gato mare se. Ah, la casa, la chenga, ahí seguro va. Sai no es me me sabe. Sacre bulo. Lis gamo guana vino da sopelsi da arkana. Lis gamo guana. Va. Mi ara pensar i mo que viat. Sio. რატომ უნდა გაჩვენე? რა, და ახლა მარაც არ ნაიყიროს, დაგეთება რამე. მე რა ყველა მაგას ვამოთახავს წინ ვიდო. არაფერს აღარ. ნუ გძლებს ენაშე. არაფერს აღარ იმოხვები. ყველა ყველა ფესო ხელს ადებენ და. აა. ყველა ყველა ფეს მალა. აა. სიმათლე გეიგო, მე გულის წდება. რატო ვამოვიდი? შენ არა მომის, არა მომის, მარტო მე გამოვიდი და ყველა მონაწილეა, საერთოდ არ შეიძლება. ხო, მოისწრო სოფელში მოისწრო. აბარა. უნდა ისია ყველა ენდოვით ბადონო საგრებულოს. არა, შევა ენდოვი. შევა. არა. არა, მისი. და რატომ არის ეს? რატომ და არა მაქვს საშუალება და ის. ზე ენდოვით საგრებულოს. ენდოვი სიგნალებს რა? ნატილობრი ვენდოვი, ნატილობრი ვარა. ზიან ჭამენ და არის. საწნელის ვერ მაგი. ისიანა ამრლაული გამგებელფერი ცნობაა. არ გიშვებს. რას ისნობიო ამოვა დეპუტატიაო ევირჩიერთო, ეს ევირჩიერთო, ევირჩიერთო და იკარგება წავა, სამედის მოგეი. რომელს გამზეიო, სასადეფარება მშტის კაცმარი. იმის მერე ფებს აღარ დაარგავს სოფელში. რატომ რა მიზეზი? სასახიდან ეკა? შეიგი ენდოვიც აგრებულოს. მომიგდები. რა თქმა უნდა. რატომ რამზე? ხტომასა დასწრება, უფლება ყველა მოქალაქეს კი არა. ყველასაც. ყველა მოქალაქეს. არჩიცი როცა საკებოს ხტომა არც გამიგია. ხა, ინფორმაცია ხო, ინფორმირებული ხო უნდა ვიყოს. აი მომცადი თუ რამე გაინტერესებს და აი ეს არის ამას ხონა ხონა ინფორმაცია. ენდოვიც აგრებულოს. ნა ფარას არის ენდოვიც არვენდობი. რაკეთება, არვენდობი თქვა, რო თქვა რა იქნება მეტყვიდა. და გამიკეთება. ვის ესმის? რაც არ არის ყოდო ჩვენ ჩვენ მაინც ვერ გამიკეთება. ისევე ენდოვიც და მიყვევი დინება. გამედი. სახსაგებლოს ხომას სადგულის ხო დროზე სოფელში მე ცხოვრობ სოფელში და
როცა სოფელში მოდიან და ატარებენ ხალხში გამოდიან თავს სიტყვას ამბობენ შემთხვევაში კი ვეცრები ანუ სოფლის კრებით ახლა როცა საკრებულო ამროლა უშტარდება მაგი არც ინფორმაცია მაქვს და არც დავსრები რა ასწრებს ენდობი საკრები ასე რომ ასე გამიგე მე შენ და მე ხმე ჩემს ფსარვე დოგი გოლონდი და ხალხისთვის არა არც ქალაქში ყველა თავისთვის ხალხის გაჭირება უნდა გაიზიარონ თავი ძინა სოფელში მინდა აი აფისნები ნაგებია ნაა ენდო ვიცაგრები ვიაო კომპლიკაცია ოჟე Lavro fulla la naturaliste mi possiamo stare a me rimane operazione da operazione se indovizia grebulos indovizia ma me devo dire cosa ando che casa che il suo vitacla o bevira me che te va casi che te va me vice che ha fatto una operazione ma non c'è che ne nasale casi ga fama zemi carnia ასე სოფელერ არ უზო კარჩა უცხლოდ ეს ეკონომიკური მდგომარეობა როგორი არის სოფელში მდგომარეობა ახლა ერთ ათლათის ჩასული ეს კარგადეშია კი გაც როგორ არის და მე რამდენად მაყობილი ხარ მუშაობით? რას მუშაობით? ამ მუშაობით რა სიმას ისა მითხარი? ამაზე ახლა აი რა უნახნა? აი რა უნახო? აი მითხარი ახლა შენ? რო მაგა ზომიღე მე ახლა მე ამ გზაზე რა უნახო? აი რა უნახო? აიგზარი, აი სკოლაფერია და აიშა. ო, თქვი, აი, კაია. კაი კი არა, მათი. ენდობიც აგრებულოს. ვენდობი იმ დროში ვენდობი, როცა გააკეთებენ მაგას. არა, მე არა. ენდობიც აგრებულოს. რა თქმა უნდა, ჩვენი არჩეულია. არა. აი ენდობი საგრებულოს. როგორ არა, აბა? ჩვენ საგრებულოს წევრი არა ვარ, თერაპიზმის წევრი. ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია ეს ის. აი ენდობი საგრებულოს. არა, არა, ბატონო. და რატომ მიზეზი რა არის? მე აღარ მუშაობ. ენდობი საგრებულოს. გამთილა ვენდობი, ვენდობი, ჩემი მონაგარი მუშაობს ძალიშვილი და ვენდობი ყველაფერია. არა, არა. რა ის აკრებულოს თონს რაშუაში ვარ. ისე მოქალაქეს შეუძლია დასწრება. ხო, მაგრამ მე არ მაქვს ინტერესი. აი ინდობიც აკრებულოს. არ ვიცი, არ ვარ, არ ვიცნობ ვინ არის ამ თანამშრომლები. ბინგიძა. ახლა ახლა დედი მასკნა. ხასპული არა, გამფილარი კიდევა. დგივა და არაფერი. ნარი არ გვივაჭია და აგერო ხო ნისიაზე დაუძახე და რატო დამიყვირეო? კი არა, შევეხმიანე საფხულს აკეთრო, კაბა წაღებული გაქვს ეს ოხეი, დაგიე ის კაბა, ხო? გავიდა ხუთი თვე რამ? ამის არა გაჭირებული რაიონი არ არის საქართველოსი და კიდევ აქ კიდე საყოდური მითხა რატო დამიყვირეო? რას დამიყვირია შევძახე ისე რომ გავახსენე რომ უნდა მომიტანოს. პატრონი ხალხის არევინ არ არის. ხალხის პატრონი. საგრებულოს გონებს ესრებით. ბინდიძა. ვითხოვდით რომ ერთი კონტული მოეცათ სადმე რომ გაჭირო ხელთიგიდიას. აგვეშენებიოს რაღაცა და იმაში და იმაში არა ყოფილიყოს. ჩვენ ხარ შეიძლება ჩვენ თავს ჩვენ არ უშველენ. რა უშველენ? მე განი არ აგვა, გახსენე და განი, მე რო უშველო? არენდობით საგრებულოს. რა ვენდობით, მაგრამ თუ ადამიანის სიტყვას ექნა ისა გასამლიანობა და შეიძლება ხალხი ვინმე დავეცხებით, მაგრამ თუ აცრიარა გოგემუგნები ადრიდანავე აღარ მოგეწინათ გაისავ კიდეებზე სიარულიო ერთ მასე გქა წარმოგადგენი.
ეს ვინ გიქრათ რომელმა წარმოადგენა? ახლა რა, რა საჭირო ამისთვის? ანუ ადგილობრივი ხელისუფლებიდან იყვნენ? ხო. დაკარგა ხალხმა იმედი ვერა ყოლა. ხო, წმენა დაკარგა და რა, მაინც არაფერს გამიკეთებს და ამ საკრებულოს კონებს ესწრებით? კი ბატონო. და ენდობით საკრებულოს? კი. მე გიმართავ საკრებულოსთვის თხოვნით რაიმე, რომ? კი, კი. და მაყოფილი ხარ? ბატონო. არა. ენდობით საკრებულოს. არა, ესწრები და არც კომენტარს არ გაქვს. ენდობით საკრებულოს. არა. აოხრავნე სამეურვე ხსოვანე. რამე მიეჰინა. ბატონო, არ ენდობით? ვის არ ენდობით? თავდობა ყაია ძალიან რა. დავაბუ გასანდო ახლა თავლა რა თავლას ასე ხალხი არ მქონს თავლა რა არა და რატომ იზეს რა არა სადა იმიტომ საკრებულოს თავს ადამიანი დემოცო და არენდო ბახ არა ჩვენ არა ვარ საკრებულოს წევრი და არ ვესწრები ა ნებისმიერ მოქალაქე შეუძლია და ეს რა არა დაგჭირებია და ახალი დანიშნულიც არიან და არ მქონს და ენდობი საკრებულოს იქი ჩვენთან კარგი საკრებულო გვაქვს ძალიან საგრებულოს კონებს ესრებით? არა, არა, არა. ენდობით საგრებულოს. არა, ვარც სახელმწიფო მოხელე. არა. და ენდობით საგრებულოს. რა თქმა უნდა. საგრებულოს კონებს ესრებით? ენდობით საგრებულოს. ბენ. ბენ. ბენ თუ ენდობი, რა თქმა უნდა. არ ენდობიანი გენ რა ქვია, ნაციონალი. არა, არა.